მიკროავტობუსი, რომლის წარმოების დაწყება უნდათ საქართველოში, რასაც ჩვენ მივესალმებით. ყველანაირად ადაპტირებული არის შუშუმ პირთათვის, რა თქმა უნდა, სპეციალურად. შიგნით საკმაოდ კომფორტული არის. Ну, ყველანაირად, რა ვიცი ხა, აღჭურვილი არის ყველანაირად, კონდიცირების სისტემა, გათბობა. Сарис, ესე იგი 17 ადგილი არის დასაჯდომი. არის შუშუმი პირთათვის ასევე, როგორც გითხარით. რა ვიცი, მგონია რომ ძალიან კომფორტულია და თუ ეს კომპანია მოახერხებს ამ ავტობუსების, მიკროავტობუსების აქ წარმოებას, რა ვიცი, იქნება ნამდვილად მისასალმებელი. რა თქმა უნდა, პირველი ის რომ საქართველოში მოხდება მიკროავტობუსების გამოშვება და ასევე რა თქმა უნდა შეიქმნება სამუშაო ადგილები, რაც მნიშვნელოვანია, მგონია. Ирак, მოდი ვაჩვენოთ, აბა ეს თვითონ ეს არის დასახელება, რასაც აპირებენ. ესე იგი ელვა ერქმევა თვითონ ავტობუს, ესე აქვს გადაწყვეტილი და 30 მილიონი დოლარის ინვესტიცია. კი, 30 მილიონი დოლარის ინვესტიციას აპირებენ. რა გონია რომ ძალიან მაგარი იქნება და ჩვენთვის მნიშვნელოვანი იქნება ჩანასვლა. რა გონია რომ საკმაოდ ლამაზი არის. ხო, 40 ქვეყანაშია წარმოება. ექსპორტზე გააქვს.